მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. ეთერში სტუდია ნომერ 8 და მე მისი წამყვანი გიორგი ლომია ვარ. დღეს ისე ვაგრძელებთ თავისუფალი დისკუსიის ფორმატს, ანუ თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და დასვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები და მე შევეცდები რომ ამ კითხვებზე პასუხი გაგცეთ, მაგრამ ბუნებრივია რომ რაღაც თემას მაინც გამოვიხილოთ და დღევანდელი თემა იქნება უნგრეთში ჩვენი პრემიერ-მინისტრის გამოსვლა. სიმართლე რომ გითხრათ, ასე მეგონა რომ პატრიოტთა ალიანსის პროგრამას კითხულობდა. მართლა გეუბნებით. მე მახსოვს რომ ჩვენ როდესაც და საპარლამენტო არჩევნებში მივიღეთ მონაწილეობა 2016 წელს, ზუსტად ამ პროგრამით მოვდიოდით. Ну, ბუნებრივია დამატებული იყო კიდე ბევრი რამ, მაგრამ აი ერთ-ერთი იყო ჩვენი პროგრამა. Да მიკვირს სხვა რამე. 12 წლის განმავლობაში ამ პროგრამას ფაქტიურად თვითონ ეგენი ებრძოდნენ. Да დღეს რატომღაც ამ პროგრამით მოდიან. ხო, მარ ფიქრობ თქვენ რომ ეს არის მორიგე მცდელობა ისო მოსახლეობის მოტყუების, იმიტომ რომ ამათმა ჩაატარეს კვლევა და ტრადიციულად მოაზროვნე მოსახლეობა ჩვენს ქვეყანაში არ შემცირებულა, როგორც იყო უმრავლესობით, ისე დარჩა უმრავლესობით. Да ზუსტად ამ идеოლოგიის მქონე ამომრჩეველს უნდა რომ დააჯდეს ქართულ ოცნებას. მე ასე მგონია და თქვენი აზრიც ბუნებრივია საინტერესოა. ზარია ეთერში უკვე დაიწყეს. დაიწყეთ რეკვა. ზარია ეთერში. გისმენთ. გისმენთ. მოგესალმებით. გისმენთ. ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ. პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. ტექნიკოსებს ვთხოვთ, იქნება გავთიშოთ ეს ზარი და სხვა მომდენო ჩავრთოთ და მერე დაუბრუნდეთ. იქნება გადმურეკოს და გისმენთ, ისაუბრეთ, პირდაპირ ეთერში ხართ. სამწუხაროდ მაყურებელს არ ესმის, ან შეიძლება ვერ გაიგო რომ პირდაპირ მათ ვესაუბრებით, გავაგრძელოთ და ისევ დაგვირეკავენ. ანუ მე მინდა პუნქტებად, ჯერ სანამ გავაგრძელებ, შეგახსენებ ტელეფონის ნომერს, თუ რაიონებიდან გვირეკავთ ან მობილურიდან, ეს არის 0-32-2-398-105. თუ თბილისიდან რეკავთ ჩვეულებრივი ტელეფონით, პირდაპირ შეგიძლიათ აკრიფოთ 2-398-105. ვაგრძელებთ. პუნქტებად მინდა რომ მივყვე, ანუ ეს ის თემაა, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის ღირებულია და მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. Да დღეს რატომღაც ოცნებისთვის ასევე ვითომ გახდა მნიშვნელოვანი. ბატონი პრემიერი ამბობს, რომ საუკუნეების მანძილზე ქართველები თავს წირავდნენ მამულის დასაცავად. მე ამაში ვეთანხმები, რა თქმა უნდა. ამას გვასწავლის ჩვენი ისტორია, ეს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ ისმის კითხვა, რატომ ვყიდით ჩვენს მამულს? რატომ ვყიდით ჩვენს მამულს? ვასხვისებთ. ძალიან დიდი რაოდენობა მიწის არის გაყიდული უცხოელზე. კი, მარატორიუმი შემოღებულია, მაგრამ ყოველთვის იტოვებენ ხოლმე ისეთ ხრელებს ამ მარატორიუმში, რომ მაინც მიწის გაყიდვა ხდება შესაძლებელი. ისმის კითხვა, თუ ამ ხელისუფლებას მართლა გულის ტკივა მამულზე, რატომ ყიდის მიწას? მე შემიძლია მაგალითი მოგიყვანოთ, რომელიც პირდაპირ, ანუ პირადად მე გადამხდა თავს. როდესაც ვესაუბრე ეკონომიკის სამინისტროში ერთ-ერთი განყოფილების უფროს, არ დავასახელებ გვარდა სახელს, უბრალოდ არაეთიკურია, და ვეუბნებოდი რომ ჩვენ გვინდა ავაშენოთ მცირე ავიაციისთვის აეროდრომი და შეიქმნას კლუბი. ჯერ ერთი ეს ძალიან ბევრ ავიატორს საშუალებას მისცემს რომ
განავითაროს ეს სფერო საქართველოში, ეს ახალი სფეროა და კარგი იქნება, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებისთვისაც. მაგრამ მიწის აღება გვინდა იჯარით. ჩვენ გვითხრეს, რომ არა, მიწას ან იყიდით, ან იჯარით მიწას ვერ გავცემთ. რო ვკითხე, რატო უნდა ვიყიდოთ მიწა, როცა შემიძლია გრძელვადიანი იჯარა გავაკეთო და მიწა ისევ სახელმწიფოს დარჩეს. და არო, სახელმწიფოს პოლიტიკა არის ასეთი. მიწები უნდა გაიყიდოს, ვინაიდან სახელმწიფოს ჭირდება ფული დღეს და არა იჯარა, ვთქვათ, ხვალზე. და მე რა დავსვე, მე ვფიქრობ, ლოგიკური კითხვა. თუ მიწა გავყიდე დღეს, გავყიდე ხვალზე, მაზე და ამ საბოლოო ჯამში მიწა ხო დამთავრდება? ჩვენ სადა გვაქვს მაგხელა ტერიტორია? რუსეთი კი არა ვართ. დამთავრდება ეს 70,000 კვადრატული და გაყიდული იქნება. მაგრამ თუ ეს ქართველების მიერ იქნება ნაყიდი, ჯერ ესეც არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ქართველები უნდა ფლობდნენ ამ მიწას, მაგრამ საკუთრებაში არ უნდა ქონდეს, ან თუ აქ საკუთრებაში გაყიდვის უცხოელზე, გაყიდვის უფლება არ უნდა ქონდეს. მაგრამ ვთქვათ, ქართველებმა არ იყიდეს და იყიდა უცხოელმა, ერთმა, მეორემ, სხვადასხვა ქვეყნებიდან. ისმის კითხვა, გაიყიდა ჩვენი საქართველოს მიწა 70% უცხოელებზე. საქართველო ვის ეკუთვნის? ვსვავ კითხვას პირდაპირ, იმას ვსვავ კითხვას. არო, ჩვენ ახლა ამ პოლიტიკაში ვერ გადავალთ, კაცო, ჩვენ ჭირდება ეკონომიკას, ჭირდება ფული, ამიტომ ყიდით მიწას. მორჩა, ეს იყო პასუხი. რა მამულის მიმართ სიყვარული, რა მამულის დაცვა, რას მელაპარაკებით? ანუ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ჩემი აზრია, ბუნებრივია თქვენ აზრსაც მოვისმენ, მაგრამ ჩემი აზრით ეს არის მორიგი ხრიკი იმისათვის, რომ დაარწმუნონ მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც აზროვნებს და ცხოვრობს ტრადიციულად, რომ ჩვენ დღეს, 12 წლის შემდეგ, ჩვენ დღეს დავიწყებთ მამულის დაცვას, ენის დაცვას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მან ერთ-ერთი პუნქტი იყო, რა თქმა უნდა, რაც შეეხებოდა ენას. ქართველები საუკუნეების მანძილზე იცავენ ქართულ ენას. ასევე მან მოიყვანა მაგალითი, რომელიც მოხდა 1978 წელს, თქვენ გახსოვთ მაშინ. ენი, ქართული ენის დასაცავად გამოვიდა მთელი საქართველო და ჩვენ დავიცავით ჩვენი პრინციპული პოზიცია ენასთან დაკავშირებით და კომუნისტურ წყობას მოუწია იმ მომენტში უკან დახევა. ეს ყველაფერი კარგია, ყველაფერი გასაგებია, ეს ყველაფერი ჩვენ გვახსოვს. მაგრამ მე ასევე მახსოვს პარლამენტში, როდესაც საერთაშორისო პანელი ჰქონდა ჩვენ და იყვნენ ჩამოსულები პარლამენტის სპიკერები სხვადასხვა ქვეყნიდან, უკრაინიდან და სხვადასხვა ქვეყნებიდან, ჩვენ დაგვირიგეს ბროშურები, რომელშიც იყო აღწერილი პროგრამა და ყველაფერი იყო ინგლისურ ენაზე. მე დავსვი კითხვა კი, მაგრამ იქნება, არ ვიცი ინგლისური, ვერ ვკითხულობ, ვერ ვსაუბრობ. საქართველოს პარლამენტში ქართულ ენაზე არ უნდა ყოფილიყო დაბეჭდილი მასალა. რაზეც მითხარის, რომ ბოდიშით ალბათ ვერ მოასრეს და ამიტომ დაბეჭდეს ინგლისურად. ესეც კიდევ ერთი მაგალითი, შეურაცხყოფილი მაგალითი იმისა, თუ ქართველ პარლამენტარებს როგორ დაურიგეს დაბეჭდილი მასალა ინგლისურ ენაზე. ეს ხო შეურაცხყოფა არის ქართველი პარლამენტარებისთვის, რომლებისთვისაც მართლა ქართული ენა ის ღირებულება და არა უბრალოდ სალაპარაკო თემა. ზარი ეთერში, არ ვალუდინოთ, უპასუხოთ. მოგესალმებით. დღევანდელ ევროკავშირის გადაწყვეტილებას როგორ მას შეაფასებთ? Ну, ძალიან კაცრი გადაწყვეტილება იყო. დიახ. ძალიან კაცრი და მე ვფიქრობ, რომ ეხლა უკვე ევროკავშირი ნამდვილად შეასრულებს იმ დანაპირებს, რასაც გვირდება იმ რეზოლუციის მიხედვით. თუმცა შემიძლია ისეც გითხრათ, რომ მაშინ ევროკავშირისთვის არ იყო საკმარისი ნიშანი იმისა, რომ კანდიდატის სტატუსიც არ უნდა მიეცათ მაგალითად. მაშინ არ იყო ეს სიგნალი აქედან, მესიჯი, რომ ეს ხელისუფლება არაპირებს ამ გზით სიარულს. ხო იყო ეს ნიშანი, მაგრამ ამათმა კანდიდატის სტატუსი მისცეს და ფაქტიურად ხელისუფლებას გაუგორეს კოჭი. და ეს ხო და რამ ინტერესებს იქ? ეს 21 საუკუნის მონობას არ გახსენებთ? ეგ დღევანდელი რეზოლუცია? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ უყურეთ პოზიცია რა არის. ანუ 12 წელიწადი ხელისუფლება
თავიდან ბოლომდე ასრულებდა დასავლეთის დავალებებს. თავიდან ბოლომდე. არ მეთანხმებით? არა, მისმინეს ერთი წუთით, ეგ გასაგებია და მაგაზე ვიყავით, ხალხი უკმაყოფილო. და ცხუბობდით, რომ რას ქვია და ჩვენ თუ თავისუფალი დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ, რატო ასრულებთ მაგის რეზოლუციებს? უმრავლესობა ხალხი მაგაზე ცხუბობდა და არ ასრულეთ კანონი და მიხედეთ ჩვენ ქვეყანას და ნუ ემორჩილებით. რუსეთიდან არ ჰქონდა ეგეთი ზეწოლა, როგორც ევროკავშირიდან. ეხლა რაღაცა ორი წელია იმას ხნეს, როგორ ეხა მე მაინტერესებს ძალიან, მე თუ არ მინდოდა რუსის მონავ ყოფილიყავი, არ მინდოდა ხო? ნამდვილად არ მინდა ახლა ევროპის მონავიყო რა. როგორ მაშინ რა გვინდა პარლამენტი, ამხელა ხარჯები, ამხელა ამდენი ბიუჯეტიდან დეპუტატების შენახვა, გაანზადონ ევროპაში კანონები, გამოგვიგზავნონ და ესე დაგვიყარო საკენკივით, აჰა თქვენ საცოდაო მონებო, უწიგნურებო, გაუნათლებლებო, ჩვენ ყველაფერი მართლები ვართ, თქვენ არაფერი არ ისით, რამე თუ გჭირდებათ იმის. მე მესმის თქვენი პათოსი ჩემთვის გასაგებია, მე გეთანხმებით, ერთი წამით გეთანხმებით, მაგრამ სხვა უკითხავს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება ვისი ინიციატივა იყო? გავიგე, მაგრამ დღეს ორბანს თუ უსმინეთ? არა, მე ვუსმენ. კი, რა თქმა უნდა, ვუსმენ. რუსია ორბანიო. ორბანი არის ევროკავშირის, უნგრეთი არის ევროკავშირის წევრი, ხო? გამოვიდა ორბანი და შეაქო კობახიძე. რატო შეაქო კობახიძე? იმით, რომ კობახიძემ, თქვენ ხო უსმენდით კობახიძეს გამოსვლას? კი, კი. ანუ კობახიძემ ისაუბრა, როგორც ბავშვობიდან გაზრდილი ტრადიციონალისტი და კონსერვატორი. აი, ეს იყო მისი საუბარი. ეს ოჯახი რა გეხვეწა? როგორ? ისიც რა არის? რა მაინტერესებს მე? ჩვენ თუ ერი ვართ და ვიტანთ იმას ყველაფერს, რაც რუსთავზე ხდება და თურმე 20000 გულანთებული ადამიანია და მაგენის პლაკატებიც ვნახეთ, რაც უჭირავთ ხელში. როგორ არცნობენ სარწმუნოებას, ეგეც ნახე, ეხა ერთი ჯგუფია და ის არ მითხრათ რა, ეგენი არის? არა, არაფერს არ გეუნებით, მე ვერ ხვდები უბრალოდ საერთკენ მიყავთ, რა გინდათ, ეგ ვერ გავიგე. მე თქვენ გეუნებით, რომ ეს ყველაფერი კარგია. კარგი, ეგრე უნდა იყოს. სამწუხაროდ ასე არ არის. ამას გეუბნებით მე თქვენ და მე კი ასევე გეუბნებით, რომ არ შეიძლება 12 წლის მანძილზე თქვენ ხელისუფლება გეუბნებოდეს, რომ მე არ ვიცი რა არის ეროვნული ცნობიერება. მივიღო ანტიდისკრიმინაციული კანონი. ვიცავდა LGBT საზოგადოებას და 12 წლის შემდეგ გითხრას, რომ რას ლაპარაკობთ, რას ისულელია. ეროვნული ცნობიერება, ეს არის პირველი ღირებულება. LGBT საზოგადოება საერთოდ უნდა აიგრძალოს, კანონი უნდა მივიღოთ, შევიტანოთ კონსტიტუციაში. მე ამის არ მჯერა. მიუხედავად იმისა, რომ რაც დღეს იყო ნათქვამი, ყველაფერი სწორია და მე ვთქვი გადაცემის თავში, რომ ასე მეგონა, რომ პატრიოტთა ალიანსის პროგრამას კითხულობდა. და თქვენ მე დღეს მეუბნებით, რომ რატო არ მომწონს ქართული ოცნება თუ რატო არ მჯერა ქართული ოცნების. ეგ ვერ გავ, მე იდეოლოგიას ხო, იდეოლოგიაზე ხო არ ვსაუბრობ. მე გეუბნებით, არ უნდა იყოს პრიორიტეტი მაგალითად LGBT საზოგადოება, როგორც თავის დროზე ქალბატონმა ლომჯარიამ პარლამენტში განაცხადა, რომელიც აირჩია ომბუდსმენად ისევ ქართულმა ოცნებამ. და პირველი სიტყვები ქალბატონ ლომჯარიას იყო, რომ მისი პრიორიტეტი ომბუდსმენის პოსტზე იქნება LGBT საზოგადოება და არც ერთი ოცნების წევრი არ გამოსულა ამის წინააღმდეგ, გარდა პატრიოტთა ალიანსისა. ჩვენ გამოვედ, არის საპარლამენტო ჩანაწერები, არის YouTube-ზე ძდევს, შეგიძლიათ ნახოთ. რაზე ვსაუბრობთ, არ მესმის? ალო. გაითიშა. მეგობრებო, მე მინდა სწორად გაიგოთ. არავინ არ ცდილობს ეხლა არც დააკნინოს ვინმე პირიქით, რაც მე მახსოვს, რაც ჩვენ პოლიტიკაში ვართ და რაც პოლიტიკაშია ქართული ოცნება, მხოლოდ ქართული ოცნებიდან ხედავ დაკნინებას სხვა პოლიტიკური ძალების მიმართ. ყოველთვის აკნინებს რაღაცის მიღწევას, რაღაცის წვლილს, ანუ ამ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანსის. ჩვენ არ ვცდილობთ ამას. მე უბრალოდ თქვენ ლოგიკურ კითხვას გისვავთ. გჯერათ ამ ნათქვამის სიტყვების თუ არ გჯერათ? იმიტომ რომ ხელისუფლებას აქვს ტაქტიკა ასეთი, ეს არის ჩვეულებრივი ტაქტიკა.
დღეს რა ჭირდება, რას გადაყლაპავს მოსახლეობა. Მოდით გადაუგდოთ ის საკენკე. Ანუ იყო პერიოდი, როდესაც ოცნებას თავისი ავტორიტეტი ჰქონდა და თავისი ავტორიტეტით იმარჯვებდა. Მერე თავისი ავტორიტეტით ნაცმოძრაობის ფონზე. Მერე შესუსტდა ცოტა მისი ავტორიტეტი, მაგრამ ნაცმოძრაობის ფონი მაინც ძლიერად დარჩა. Ახლა მარტო ფონის ხარჯზე იგებდა არჩევნებს. Ახლა ამოიწურა, ახლა ნაცმოძრაობის ფონიც ამოიწურა. Რა დარჩა ხელისუფლებას? პირდაპირ დააჯდეს კონსერვატიულ და ტრადიციულ სექტორს, რაც მან გააკეთა და რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ. მაგრამ რამდენად დასაჯერებელია? რამდენად უნდა დაუჯეროთ მორიგჯერ, მეოთხეჯერ? რამდენად უნდა დაუჯეროთ? ამაშია საქმე, მე ამაზე ვსაუბრობ. ზარია ეთერში, არ ვალოდინოთ უპასუხოთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. კარგი ბატონო, ჩვენ ვიცით, ვინც არის ოცნება. მაგრამ დღეს ახლა აი სულ სხვა თემაზე უნდა საუბრობდეთ. აი 20 წლის ამბავზე ილაპარაკეთ. გადიხარ თქვენს გვერდი დაუდგებით თუ არ დაუდგებით, ოცნებას კი არ უდგებით ჩვენ. აი ეს ვაჟბატონები, სიბილწეები რომ არიან საერთოდ და რომ უნდა ქვეყნის არევ დარევა, ხო? კეთილი ვინებოდ და ყველა როგორმე გადა ეს ყველაფერი გადავხარშოთ. ვიცით ოცნება რაც არის. კაცი რომელიც საყრის საგიფეთკებს და იმაზე ხვას კი არა დახმარებაც იყო მაგათგან ყველაფერი. ხო და არა მაგის, მაგრამ დღეს ისეთი დრო არის უკვე. აი ამდენი ირგვლივ ამდენი ტეები ხავ შემოხეული შინ გარე და ამიტომ მეხლა ეს კობახიძის ლანძღვა გინება და ეს არ არის. არავითარ შემთხვევაში კობახიძის ლანძღვა გინება არ ყოფილა ეთერში და არც იქნება. ხო არა, ჩვენ ეხლა უბრალოდ ძალიან ისე სულ ესე იგი რატო არის კაცო ეს გაიგეთ რა თქვი, ძალიან ბევრი ხალხი დაკარგეთ. ჯერ იყო და ნამდვილ ეროვნულ მოძრაობასაც ვერ გასახუდია საერთოდ, ახსენებს საერთოდ. რამდენი ხანია ვთხოვდი ინაშვილს მე რამდენჯერ დაურეკე და ქარიშხალაზე როდესაც გამოვიდა ზვეადი და აი ეს არის ფუფლის გზა და ეს არის ბარაბას გზა, ხო არჩეთ? ვთხოვდი იმას ხუთწუთიანი რაღაცის გადაცემა გავშვი და ისიც კი უარი მითხრა იმაზედაც და რაღაც ერთწუთიან გადაცემას და ქალი რომელიც უთმობ თქვენ საერთოდ უთმობდით ვიღაც ვითომ პოეტესა და ამ დროს ავაზაკებით და მთელი არ ვიცი რა რა ხალხი არ იყო საათებს აძლევდით, საათობით აძლევდით იმათ, ხო და ამიტომ არის რომ არ ვიცი რაზე საუბრობთ, ჩემ ცოტა გაუგებარია რაზე საუბრობთ თქვენ, ვინ პოეტესა, ვინ ხალხი. მაგრამ აი ვინც 2 საათიან გადაცემებს რო აძლევდით გუგეშაშვილებს და მამრაძეებს და იმას და ამიტომ ყველა კაცო, ქართველი კაცი ბდენია, გისმინათ, გვერდით გიდგა, ეს გამოსულა, ფიქრობთ დამგარვარ და ამიტომ აი იგივე თქვენი მოყვანილი არა ფაქტიურად ეს ჩვენი ვაჟბატონიც, ეს ბილწი პრეზიდენტი. თქვენ გამოდით იმხელა აქცია მოუწყეთ და დღეს კიდე აი რა დღეში ვარ ჩვენ. ხო მაგრამ აი უყურეთ თქვენ ამბობთ რომ ჩვენ მოვაწყეთ ეს აქცია. ქართული ოცნება. ერთი წამით. ქართული ოცნება ამბობს, რომ ქართულმა ოცნება მოაწყო ეს აქცია. ეს ერთი. არა, ქართულმა ოცნება. არა, ერთი წამით. გადაგებია რაც მოაწყო, მაგრამ თქვენ კიდევ იმათ გაუკეთეთ გვერდი დაუდეთ. ერთი წამით. არა, მე არ მომისმინე ერთი წამით. მე კი არ ვიხსნი პასუხისგებლობას და ვამბობ, რომ ჩვენ მოვაწყეთ ეს აქცია, ჩვენ გამოვიყვანეთ ხალხი მეორე ტურზე, მაგრამ მე რაც გეუბნებით, რომ ქართული ოცნება გეუბნება, რომ ეს გავაკეთე მე. ჩვენ ვეუბნებით ქართულ ოცნებას, რომ თქვა ციხის კადრები ჩვენ გავაკეთეთ და ციხის კადრებმა მოგიყვანა ხელისუფლებაში, ანუ უმრავლესობით მოგიყვანა. ქართული ოცნება ამბობს, რომ არა, მე მოვედი ჩემით, უმრავლესობით მოვედი ჩემით. ქართული ოცნება ამას რო გეუბნება, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ მისთვის სამართლიანობა სულ სხვა რამეს ნიშნავს. იგივე წესდაც. ერთი წამით, სამართლიანობა რო ერთი წამით. როგორ ერთი ცოტნეზე ერთი სიტყვა ხმა ამოგიღიათ როდესაც? ერთი წამით. აქ რო ძალიან სიხარ დაისახარ თვითონ. ერთი წამით, კაცო, ვიზე ამოგვიღია ხმა? ცოტნე გამსახურდიაზე ერთი წუთელია რო დედამის არაჩვენებენ და ისა და არც გადაცემა არაფერი რაღაც. ერთი წამით. თქვენ არ გახსოვთ ეთყობა ცოტნე გამსახურდია პატრიოტთა ალიანსის წევრი იყო თავიდან. და პატრიოტთა ალიანსიდან მაჟორიტარაცაც დგებოდა მეგეუნებით, როცა შეიქმნა პატრიოტთა ალიანსი. ეგ თქვენ არის, ჩვენ ვმეგობრობთ და გვაქვს მეგობრული ურთიერთობა. რაც შეეხება პოლიტიკურ კლიმატს, მეგობრობთ ერთი აქცია გააკეთეთ და რაც
და მეგობრობა თქვენ იგივე დაუძინებელი მეგობრები ხართ საერთოდ არ აჭაჭა. მეგობ არა, ეგრე არ არის მეგობარო. მათქმევინეთ ბოლომ ჩვენ დიალოგის ფორმატში თქვენ დამისვათ ფიქოს მე პასუხობ, მე დაგისვათ თქვენ პასუხობ. კი. რა შეეხება პოლიტიკურ კონიუნქტურას? პოლიტიკური კონიუნქტურას კარნახობს დღის აქტუალობა და არა ჩვენი სურვილი. გესმით? არსებობს დღის. კი, კი, მაგას გეოვნებით, არსებობს დღის აქტუალობა და არა სულ მე შეიძლება დღეს მინდოდეს სულ სხვა თემაზე საუბარი. მაგრამ პოლიტიკურ კონიუნქტურას კიდევ ერთხელ ვამბობ, კარნახობს დღის აქტუალობა. მე მიწევს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ დღეს ეს თემა არის აქტუალური. როდესაც თქვენ მეუბნებით, რომ მე გავდივარ 29 აპრილს, არა ოცნების დასაცავად, არამედ იმიტომ, რომ ვიღაცა სხვა ჯგუფმა რაღაცა არ გააკეთოს და არ ჩაიდინოს და ასე შემდეგ, ეს ხომ მხოლოდ თქვენი აზრია. იმიტომ რომ თქვენ ჩემი კი არა, ძალიან ჩემი აზრი კი არ არის, ხალხის აზრია და უკვე ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი. მე ძალიან ბევრი ადამიანი. მე ძალიან ბევრი ადამიანი მესაუბრება ერთხამ. ის 60% რო არჩენებში არ მიდის, არჩი. ის ხალხი ეგეც თქვენ წაგეყვანათ, მაგრამ თქვენ საერთოდ ეროვნულ მოძრაობას აი აკრიტიკებით კი არა ლანძღავთ კაცო და მთელი ნაგვები მოყავდათ იმ ანუ თქვენ ფიქრობთ რომ პატრიოტთა ალიანსმა ძალიან ბევრი ხალხი დაკარგა, იმიტომ რომ მათ კი, იმიტომ რომ მათ არ მოყავდათ ეთერში ის ხალხი, ვინც გსურთ თქვენ. ხო, ასე ფიქრობ. მე არ მსურს კაცო, მე ხალხს ვისი სურდა, ხალხს. Ну, ვის თქვენი წრე, სადაც თქვენ ტრიალებთ, ეს არის წრე, რომელიც თქვენ მოგწონთ და აზრობრივად თან ხვედრა გაქვთ, გამიგეთ, იდეოლოგიური. არის სხვა წრე, არის სხვა წრეები, რომელშიც ჩვენ ტრიალებთ. ხო და აი სხვა მოთხოვნები იმ წრეებს. თქვენ გაგაკარგია, თქვენ კობახიძე როგორც ამბობდა, რომ რა არის ეროვნულობაო. იგივე თქვენს რა არის? ესე იგი თქვენს იგივეს ამბობთ, რომ სხვა წრე ყავს. მე მყავს ეროვნული. მე სხვა რამეს გეოვნებით? სხვა წრეში ტრიალებ ჩვენ. სულ გადამერჩინა სულ იერება და სორია, სხვა წრეს მე ვგულისხმობ, რომ ჩემი სამეგობრო და სანაცნობო წრე სხვანაირად ფიქრობს. განაღირებულება მისი სხვა არის. არა, სხვანაირად ფიქრობს. ანუ ის ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი კარგია, ტრადიციული, მაგრამ ბრძოლა სჭირდება, ეს ცოტა სხვა მიდგომა. თქვენ ფიქრობთ, რომ ტრადიციული ყველაფერი კარგია, მაგრამ ბრძოლა სჭირდება, სულ სხვა მიდგომა. ანუ იდეოლოგიურად ჩვენ ვთანხმდებით. ჩვენ ბრძოლის მეთოდებში ვერ ვთანხმდებით. და ეგ ამაზეა საუბარი. ეგ უნდა გესმოდეთ, რომ წრე, რომელშიც მე ვტრიალებ, თქვენ რომ ამბობთ, დაგვაკარგინა და იქნება დარეკოს გაითიშა. Ну, ვაგრძელებ პასუხს, რომ ბევრი ადამიანი დაგვაკარგინა. რატო დაგვაკარგინა? არ დაგვაკარგინა ჩვენ რო ჩაუდივართ რეგიონებში, ბევრი ადამიანი დღესაც გვეუბნება, რომ ჩვენ მზად ვართ, დავდგეთ თქვენ გვერდით, აქციაშიც მივიღოთ მონაწილეობა, ბრძოლაშიც მივიღოთ მონაწილეობა. ეს ხალხი არის. უბრალოდ ჩვენი ბრძოლის მეთოდი და თქვენი ბრძოლის მეთოდი განსხვავდება. იდეოლოგიურად ჩვენ არ ვართ სხვადასხვა, უბრალოდ თქვენ გვთავაზობთ სხვა ბრძოლის მეთოდს, ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი ბრძოლის მეთოდი. ეს არის და ეს. მაგრამ იდეოლოგიურად არ შეიძლება ადამიანი შეიცვალოს ერთ დღეში. და ზოგადად საერთოდ ჩემთვის ცოტა გაუგებარია, როგორ შეიძლება მე ვთქვათ იდეოლოგიურად 12 წელიწადი ხალს ვეუბნებოდი, რომ ლიბერალური აღირებულება ეს არის ფასეული ჩვენთვის და 12 წლის შემდეგ ვეუბნებოდი, რომ არა, ტრადიციული ღირებულება ჩვენთვის ყოველთვის იყო და იქნება ფასეული. აი ამას ვერ ხვდები მე და ვერც მიხვდები, იმიტომ რომ ჩვენთვის როგორც იყო ის ტრადიციული ღირებულება ფასეული, ისე დარჩება სიცოცხლის ბოლომდე. და როდესაც ამბობთ, რომ მოდი დაუდგეთ გვერდში, იმიტომ რაღაც ვის მე რატო უნდა დაუდგეთ გვერდში? მე რო დავუდექი გვერდში, რა მივიღეთ? არაფერი. საქართველოსში რამე შეიცვალა? თქვენთვის კონკრეტულად რამე შეიცვალა? უკეთესად გააგრძელეთ ცხოვრება. დღეს უკეთესად გრძნობთ თავს, ვიდრე ვთქვათ 8 წლის წინ გრძნობდით, ან 12 წლის წინ გრძნობდით. რამე შეიცვალა უკეთესობის თქვენთვის? თუ არაფერი არ შეცვლილა, რატო ეძებთ იმ პრებს? რატომ საუბრობთ იმაზე, რომ იცით იმდენი მტერი ყავს იმდე? იმას რამდენი მტერი ყავს გაუმკლავდება. თქვენ იმაზე იფიქრეთ, თქვენ რა გეშველებათ ხვალ? და ეს საშველი როგორ უნდა მოძებნოთ? ამაზე უნდა იფიქროთ. და როდესაც თქვენ იმდენად
იმდენად გარწმუნებენ იმაში, რომ თქვენი გვერდში დგომა გადაარჩენს საქართველოს და თქვენ გჯერათ, რომ თქვენი რაღაც გადადგმული ნაბიჯი საქართველოს გადაარჩენს, აი ეს არის ყველაზე დიდი უბედურება. ის კი არ არის პრობლემა ხელისუფლება, რომ გატყუებს. პრობლემა ის არის, რომ თქვენ იჯერებთ, აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ზარია ეთერში უპასუხო. საღამომშვიდობის გისმენთ. რომანა პატრიოტთა ალიანსი დიდი წვლილი მიუძღვის, როცა მოიყვანა ივანიშვილი, ყველანი მის გვერდით ვიდეთით. დიახ, გისმენთ. მიშას დავცინოდით, ოროსანი მინისტრები ყავდა, უცოდინარები მინისტრები. სად არის სამართალი, რუსეთთან კავშირი, განათლება გადაგვაგდოს ივანიშვილმა და ეხლა დაჭამონ ნაცებმა და ქოცებმა 29-ში ერთმანეთს. მადლობა ზარისთვის. ჯერ ერთი ჩემთვის გაუგებარია ასევე, უბრალოდ ჩემთვის გასაგებია ტაქტიკური სვლის თვალსაზრისით, მაგრამ გაუგებარია ადამიანური კუთხით. რატომ ნიშნავ მაინც და მაინც იმ დღეს, როცა ასევე სხვა ოპოზიციური ფლანგიც ნიშნავს და აანონსებს აქციას? რატომ ცდილობ ძალის დემონსტრირებას? ამან დაღუპა სააკაშვილი ფაქტიურად. საერთოდ ძალის დემონსტრირება ხელისუფლების მხრიდან, მითუმეტეს ქართველებში, ადრე თუ გვიან სავალალოდ მთავრდება. და ისმის კითხვა, რაში გჭირდება ამ, ანუ ძალის დემონსტრირება? იმიტომ გჭირდება ძალის დემონსტრირება, იმიტომ სხვა რამის დემონსტრირება აღარ შეგიძლია. აი ეს არის ყველაზე დიდი უბედურება, რომელიც დღეს ჭირს ქართულ ოცნებას. სხვა არაფრის დემონსტრირება არ შეუძლია. არ შეუძლია ახალი პროგრამის დემონსტრირება, იმიტომ რომ აღარ ჯერა ხალხს. არ შეუძლია დაარწმუნოს ხალხი, რომ ის სხვა უკეთესად იცხოვრებს, იმიტომ რომ უკვე 12 წელიწადია ატყუებენ ხალხს. ერთადერთი რაც მოიფიქრეს, ეს არის ძალის დემონსტრირება, ანუ ხალხის ჩვენება და მეორე კონსერვატიულ სექტორს რომ დააჯნენ. აი ეს არის მოფიქრებული. ეს ტაქტიკური სვლა არის. ჩემთვის გასაგებია. რამდენად გამოუვათ, ეგ ცალკე თემაა. მაგრამ რასაც აკეთებენ ახლა ჩვენთვის ყველასთვის ნათელი უნდა იყოს თავს ნუ მოვიტყუებთ. ზარია ეთერში გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. ბატონო გიორგი. დიახ. ეს მაოცებს თქვენი რიტორიკა ძალიან მე არ მინდოდა შემოსვლა, მაგრამ აი იყო ბატონ მანხაზის ილიას გადაცემა. თქვენი მე თქვენი როგორ გითხრათ, მიყვარს თქვენი კრიტიკა, საკრიტიკო საკრიტიკებდით, რაც საჭირო იყო იმას აქებდით. დღეს ყველაფერს ესე იგი ხაზი გადაუსვით აბსოლუტურად. Ну, рамокта ის 12 წლის უკან ეს ახალგაზრდა ვაჟი ლაპარაკობდა სხვანაირად და დღეს უკვე რო შეხედა სიტუაციას, პირიქით მისასალმებელია რომ გამოასწორა თავისი შეცდომა. ქალბატონო, თქვენ ფიქრობთ რომ მე კონკრეტულად ბატონ ირაკლი კობახიძეზე ვსაუბრობდი? დიახ და არა, ქალბატონო, ერთი წუთით მაპატია. არა, მე თქვენ გააგრძელებთ, ქალბატონო, თქვენ გააგრძელებთ, მე ერთი წამით, ქალბატონო. ქალბატონო, ერთი წამით. მაგრამ თქვენ დიდი შეცდომა დაუშვით ის მაშინ რომ გააუქმეთ რომ არ შეხედით პარლამენტში. ის 4 ადამიანი იმდეს გააკეთებდა, 20 ადამიანი საფასოს გააკეთებდა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვართ გაგიჟებულები საპარლამენტო სავარძლებზე. ამ კუთხით უნდა დააფასოთ, ქალბატონო, ეს ერთი. რატომ დააბათინეთ ჩემი ხმა, ბატონო გიორგი? რატომ დააბათინეთ? რატომ მე თქვენ მოგეცით ხმა? რატომ დააბათინეთ? მე გეტყვით რატომ? ის გაყალბება, რომელიც მოხდა პარლამენტში მაშინ და რამდენი ხმაც წაგვართვეს, ეს გაყალბება შეურაცხყოფილი მარტო ჩემთვის კი არ იყო. ეს თქვენთვის უნდა ყოფილიყო შეურაცხყოფილი. და ზუსტად ეს შეურაცხყოფა ვერ ავიტანეთ ჩვენ. თქვენი შეურაცხყოფა ვერ ავიტანეთ. და ეს უნდა დაფასდეს მეთქი სწორად.
ეს უნდა შეაფასოთ სწორად. ანალიზი სწორი უნდა გააკეთოთ და არა ისეთი ხელისუფლება რო ცდილობს მოგახვიოთ. აი 3 წელიწადია. მე რო მშვიდობა გვაქვს ბატონო გიორგი, ამას ხო დიდი მნიშვნელობა აქვს. დიახ, მაგრამ ეს პარლამენტები მაპატიეთ. პარლამენტები ვინ 14 პარლამენტის ეს რეზოლუცია იქ იჯდა 20 კაცის არიჯდა იქა. შაშანაც ხო მოაწეროს 400 რაღაცა იმას რეზოლუციას კიდე გამიდა მე რე. პირიქით ახლა ჩვენ უნდა გავერთიანდეთ რომ ვაჩვენოთ ამათ იცით რა თქვა პრეზიდენტა 83 კაცი და საქართველოს ჩვენ მხარეს არისო ჩვენ პრეზიდენტის მხარეს ბრძანებით რადიკალების მხარეს ბრძანებით ბატონო გიორგი ქალბატონო მე საქართველოს მხარეს ვარ როდის ვიყავი მე ამ პრეზიდენტის მხარეს მაგრამ ფაქტია სამაგაზე მტკიბა გული ქალბატონო თქვენ კრიტიკა არ გინდათ მოისმინოთ მე გეუბნებით მე კი მე გეუბნებით რომ ჯერ ერთი ბატონ ირაკლი კობახიძეზე მე არ მისაუბრია მე ვსაუბრო პრემიერ-მინისტრის განცხადებაზე როგორც ოცნების განცხადებაზე თქვენ როგორ ფიქრობთ რომ ეხლა ირაკლი კობახიძეს მოუვიდა თავში იდეა აიღო დაწერა ტექსტი და წავიდა უნგრეთში ფორუმში მონაწილეობის მისაღებად ეს ხომ ოცნების ნაბიჯია ეს არ არის ირაკლის მიერ მოფიქრებული ამიტომ მე ირაკლი კობახიძეზე კი არ ვსაუბრობ უბრალოდ ირაკლი კობახიძე დღეს არის პრემიერ-მინისტრი ამიტომ მე მიწევს პრემიერ-მინისტრზე საუბარი ოღონც არ ვსაუბრობ კონკრეტულად პერსონაზე მე ვსაუბრობ ქართულ ოცნებაზე ეს უნდა გესმოდეთ ქალბატონო ეს არის კრიტიკა რატო დავიღალე 12 წელიწადია ჩვენ ჯერ მანამდე სააკაშვილის რეჟიმს ვებრძოდით და იცით თქვენ წინააღმდეგობის მოძრაობა იყო შექმნილი, მე შეიქმნა წინააღმდეგობის მოძრაობის ბაზაზე შეიქმნა საქართველოს პატრიოტთა ალიანსი და 12 წელიწადია ფაქტიურად ვებრძვით. ამათ ვცდილობთ ჯერ ჩვენ თავიდან ვიყავით ბუნებრივი პარტნიორები, მაგრამ ამ ხალხის მხრიდან დაფასება არ არსებობს. თქვენ რასაც მელაპარაკებით, უნდა დაფიქრეთ, ქალბატონო, ხვალ რა მოხდება. კაი, დღეს ისევ გადაყლაპავთ, ისევ დაიჯერებთ. ხვალ რა ხდება? მორიგი ტყუილი უნდა გადაყლაპოთ? მონობა რა არის? როცა ჩვენ ვსაუბრობთ, გვინდა ჩვენ ახლა ვიყოთ, თქვათ, ევროკავშირის მონები. არ გვინდა. არც რუსების მონობა მინდა. საერთოდ არავისი მონობა არ მინდა. გათავისუფლება მინდა ამ მონობისგან. მაგრამ ხელისუფლების მონობა გინდათ? არ გვინდა. მაშინ იქნება დავიწყოთ ურთიერთობა ხელისუფლებამ, ანუ ხელისუფლებამ დაიწყოს ურთიერთობა ხალხთან. შესთავაზოს ხალხს მომავალს როგორ უყურებს, რა პროგრამა გააჩნია ხელისუფლებას, როგორ უნდა ამოიყვანოს ამ სიდუხჭირიდან საქართველო და ქართველები. აი მე ხო ძალიან ბევრი ზარია ეთერში უბრალოდ, მე მინდა პროგრამა, მათი პროგრამა, მათ ეგ ფაქტურად ჩვენი პროგრამა იყო, მაგრამ მათი ნათქვამი მინდა მათი ნათქვამის ციტირება მოვიყვანო და მოვიყვანო მათი გადადგმული ნაბიჯები. და არ შეიძლება იმის თქმა, რომ 4 წლის წინ სხვანაირად ფიქრობ და დღეს სხვანაირად ფიქრობს. არა, ეს ხელისუფლება, ხელისუფლებას ასეთი რამე არ ეპატიება. ზარია ეთერში, გისმენთ. ბატონო გიორგი, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. ჩემო კარგო, საყვარლო კაცო. მე თქვენი მხარდამჭერი ვიყავი პატრიოტთა ალიანსის. დიახ. ხო. მაგრამ აი ხო დღეს გისმენთ თქვენ და გიყურებთ ყოველთვის ობიექტების გადაცემა. დიახ, გისმენთ. რატომ არ შეიძლება რომ ეხლა თქვენ ძანეთ რომ იქ რაღაც დაპირისპირა ისა პატრიოტთა ალიანსი ალტინფო თქვენ განსხვავებული მოსაზრებები გააქვთ და ან მე თვითონ რომ ბრძოლის მეთოდი არის სპანაირი გასაგები არის მაგრამ ბრძოლის მეთოდი ჩვენი წინაპრებიდან დაწყებული შეიძლება ერთმანეთის მიმართ არ იყვნენ კეთილგანწყობილი მაგრამ როცა სამშობლოს უჭირდა ერთად იდგნენ და ერთად იბრძოდნენ ყოვლის ტერის მიმართ ჩვენმა პარტიის თავმჯდომარემ ბატონმა თახან მურამმა მე დიდი პატივისცემით გესაუბრებით და რომ ჩვენთან მოდით კაცო იქნებ იმათთან რომ მივიდეთ ის ვისთანაც ის ხალხი ვითის როდესაც თქვენ როცა თქვენთან მოვდიოდით
ვენთან რომ მოდიოდით, აი ეს ხალხი. ხო. აი აგარჯოს რაიონი გახსოვთ? ის გარეჯი დავით გარეჯზე რომ წამოვედით და იქ რომ ჩავედით, ჩემო ბატონო, იქ რომ ჩავედით და კელიებში ვიცხოვროთო, დანა დავით დახან მორალმა. ვაიმე ისე გამიხარდა რომ მეთქი მეც ვიცხოვრებ ამ კელიებში მეთქი, მაგრამ გაგახსენდათ ეხლა? ვინმე სახსოვს ის თქვენი ისა ლოზუნგი რომ ვიცხოვროთ დავით გარეჩიო? ვინმე სახსოვს? ერთი წამით დავით გარეჩიო. აბა დავით გარეჩიო ვიცხოვროთ ლოზუნგი კი არისო? არა არა ასე არისო. ერთი წამით მარკმევინეთ დავით გარეჩიო ისე კელიებში ვიცხოვროთ ლოზუნგი არისო? ეს იყო სურვილი, მე მამაოებმა გთხოვეს რომ ეს არ გააკეთოთო. რატო? ის უკაინდე რომ დაიჭირეს? იმაზე ხმავლინოე ამოიღებს თქვენ? ვინ რომ დაიჭირეს? იჩუკაიძე, რომელმაც გააპროტესტა და იქ დავიდა. ერთი წამით, თქვენ რა ობიექტივს მაშინ არ უყურებდით? მაშინაც უყურებდი, ეხლაც კი უყურებ. თუ უყურებდით მაშინ არაერთი გადაცემა და არაერთი განცხადება და ხარდამჭერი ორ და იმ ოყარეს პეში უძრახევარ მე. ბატონო ჩემო. ოყარეს პეში უძრახევარ მე. ბატონო ჩემო, არაერთი განცხადება და არაერთი ტელეეთერი დაეთმო ამ საკითხს. ეს ერთი. მეორეც, არასოდეს ნათქვამი სიტყვა უკან არ წაგვიღია. და თუ რამეს ვამბობდით, ყოველთვის ვაკეთებდით. როდესაც დავით დაიღეთ, გიორგი, მაპატიე რა. შეგიძლია მითხრა რომელი სიტყვა ავიღე? კი, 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 შეგიძლია, აბა. მითხარით? დაიღეთ ის თემა. რომელი? გარეჯის თემა გიხსენებიათ როდის მე? რას მე? ნუ ახლა თქვენ ერთად ვიყავით, თან ერთი წამი თქვენ მარტო ხო არ ხართ? ანუ ხალხი გისმენთ და რასაც ლაპარაკობთ, ის ხალხიც ხო გისმენთ? რა გარეჯის თემა მარტო ჩვენ წამოვწიეთ? ჩვენი მხრიდან იყო წამოწეული გარეჯი. ჯერ მარტო სამი აქცია მოვაწყეთ გარეჯზე. თქვენ როგორ შეიძლება ჩვენ გვეუბნებოდეთ, რომ დავით გარეჯის თემა ჩვენ არ წამოგვიწევია? ნუ ეს უკვე სასაცილოა. ისეთი რაღაცა უნდა მითხრათ, რაზედაც მართლა შეიძლება დავფიქრდე, მაგრამ ისეთი რამე, რაც ნათელია და ზედაპირულია ფაქტიურად, ანუ ამ თემაზე მოდით ნუ ვსაუბრებთ რა. გისმენთ, ისაუბრეთ. კერო მისვენი შე? გისმენთ, თქვენ გესაუბრებით კი? უბრალოდ ტელევიზორს დაუწიეთ იმ ჩემი ხმა. თქვენამდე გვიან მოდის. მე მეგონა გაიტიშა და ჩაუწიე, ეხლა ჩაუწიე. აი ეხლა მიპასუხე ჩემო საყვარელო კაცო. გიპასუხეთ მე უკვე, გიპასუხეთ. ჩვენზე ერთხელ გიდასტურებ შენ ირმას, მეორე ირმას, ჩემ თანადგომას და ჩემი ოჯახის თანადგომას გიდასტურებ. რატომ არ ვიღებთ დავით გარეჯზე თავიდან? რატომ არ ვიღებთ ხვას? რატომ არ ბძოლობ თქვენ და მე თქვენთან ერთად? ეს ერთი კითხვა. მეორე კითხვა. როცა შეხვედით პარლამენტში, მე მაქვს შეკითხვა ასეთი. იმ ხალხმა რომ ფული გადაიხადა იმ მილიონერებმა, იმათ მოგთხოვეს თქვენ რომ ეხლა თქვენ თუ არ შეხვალთო, მაშინ თქვენ შევალთო. იმათ ფული ქონდათ გადახდილი. ეს გამოუცდელი კაცის თემა არ არის. მე გამოცდილი ვარ ყოველ შემთხვევაში. ნუ არ გეტყვი ეხლა ვინა ვარ და რა ვარ და გამოცდილი მაქ, რომ იმათ მოგთხოვეს თქვენ, რომ არ თქვენ შედითო, ვარ და თქვენ შევალთო. კარგით. ვასე იყო. კარგით. ვასეა. იმათ ვინც გადაიხადა, ვინც გადაიხადა თქვენი შესასვლელი ფული, იმათმა მოგთხოვოთ თქვენ, ყოველ შემთხვევაში. კარგი, უყურებთ. ერთი წამი. აი ეს მითხარი. კარგი, გეტყვით, გიპასუხებთ. მოდით, უკანა თემით დავიწყოთ, აი პარლამენტის თემით დავიწყოთ. მიპასუხებთ კი ბატონო. კი ბატონო, თქვენ ხო თვითონ ამბობთ, რომ თქვენი აზრით ამ ხალხმა გვითხრათ, თუ თქვენ არ შეხვალთ, მაშინ ჩვენ შევხვალთ. ესე იგი, ეს თუ არსებობდა და მე თუ მინდა შევდივარ, თუ არა და არ შევდივარ. ანუ არავინ არ მაძალებს არც შესვლას და არც არ შესვლას. ხო ასეა? დიახ. ანუ
რაზე ვსაუბრობთ? ესე იგი, ეს ჩემი გადაწყვეტილება იყო. თქვენ უნდა დასვათ კითხვა, რატო იყო ეს ჩემი გადაწყვეტილება? ეს კითხვა უფრო სწორი იქნება. რატო მიიღო პოლიტიკურმა აქტივმა, რო არ შედის პარლამენტში? იმიტომ რომ ჩვენ ვერავინ ვერ დაგვაძალებდა, რო არ უნდა შევსულიყავით და ვერავინ დაგვაძალებდა, გინდა თქვა რომ შევდივით. ვერავინ ვერ დაგვაძალებდა და არ შეხვიდოდით. მაშინ რაზე ვსაუბრობ? გადაწყვეტილება იყო, მაგრამ არ ისინი არ უნდა შესულიყვნენ. არა, ერთი წამით, უყურეთ რა ხდება. მათ ამ ხალხის შემდეგ კიდე არის ხალხი, ვინც დარჩა სიაში. ანუ რომელიმე მათგანი თუ გამოვა, მომდევნო შევა. მაგალითად, მომდევნო ახლა არის, თუ არ ვცდები, ჩვენი სიის მომდევნო ნომერი იყო, მე მგონი, მერაბჭიკაშვილი. ჩვენი მეგობარი, თუ რომელიმე გავა პარლამენტიდან, ისიც გაიქცა თქვენგან. მერაბს აქვს თავისი ხედვა, თავისი არსად არ გაქცეულა, ის წავიდა თავისი. გაიქცა თავისი ის კაცო. გავიგე, მაგრამ რას ნიშნავს გაიქცა? ჩვენ მეგობრები ვართ, მეგობრობთ, გაქცეულა. ისი ბატონო, ყველა მეგობრები ვართ, ჩვენი ხანდაჭერი ვარ მე. გავიგე, მაგრამ როცა რაღაცაზე ვსაუბრობთ, უფრო მეტი კორექტულობა არის საჭირო. გაიქცა რას ნიშნავს? ხვალ შეიძლება მე წავიდე ჩემ გზაზე, თქვა, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ მე გავიქცევი. არა, თუ რაღაც გზას ვნახავ სხვას, გავალ ჩემი გზით, მაგრამ სხვა რამეზე მიდის საუბარი. გაიქცა შეიძლება? ხო, ცოტა უხეში ნათქვამია. ხო, ანუ სხვა რამეზე. კი ბატონო, სხვა რამეზე ვსაუბრობთ. ანუ ესე იგი, პოლიტიკური აქტივი, რომელმაც თავიდანვე არჩევნების დამთავრების შემდეგ თქვა, რომ არ შევალთ პარლამენტში, იმიტომ ჩვენ ვაპროტესტებთ, ავაპროტესტებთ ამ არჩევნებს და ჩვენთან ერთად გეუბნებით, არ გისმენ, არ მისმენთ? გისმენთ. გელაპარაკებით. და ჩვენთან ერთად მთელმა ოპოზიციურმა, ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციურმა სპექტმა ასევე თქვა, რომ არ შევალთ პარლამენტში და ფაქტიურად სიტყვის, ჩვენი სიტყვის, ჩვენ რო ვართ ჩვენი სიტყვის პატრონები და ჩვენ სიტყვას რო ვასრულებთ ბოლომდე, ჩვენ არ შევედით პარლამენტში, პოლიტიკური აქტივი არ შევიდა პარლამენტში. ჩვენ უფლება არ გვაქვს აუგრძალოთ ჩვენს შემდეგ ვინც იქნება, ან დავაძალოთ, ან აუგრძალოთ, ამის უფლება არ გვაქვს, რომ ისიც არ შევიდეს. ამიტომ პოლიტიკურმა ნაწილმა თქვა, რომ არ შევალთ და ჩვენ არ შევედით პროტესტის ნიშნად. მე უკვე ოპოზიციის სხვა ერთი წამი ბოლომდე მოთხოვნა, ბოლომდე მოთხოვნა და მოგისმენთ. მეორე ნაწილმა, ოპოზიციის მეორე ნაწილმა, ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ, რომელმაც ასევე თქვა, რომ არ შევალო, მე შევარდა, კი არ შევიდა, შევარდა პარლამენტში. მე უნდა მიხსენი შენ, რომ რაც მე ვიცი და რაც მე მინდა, რომ და ყველაფერი გამჭვირვალეა, ყველაფერი ზედაპირზე დევს, დასამალი არაფერი არ აქვს. ბუნებრივია, რომ თქვენ იცით ის, რაც მოხდა. ოდ შეკითხოს გისვა. კი ბატონო. ოდ შეკითხოს გისვა, რომ ის რაგვარია ის კაცი, ის შევარდნაძის დროს რომ მინისტრი იყო კაცო, ისე რომ შევიდა ისე. მაგას გეუბნები, რომ რატო შევიდა ის თქვენ უნდა თქვა, სხვანაირად უნდა დასვათ კითხვა მაშინ, რატო იყო საერთოდ სიაში? მაშინ ეგ კითხვა უნდა დასვათ თქვენ. იცი რატო იყო ის სიაში? არა, მე კი ვიცი რატო იყო ის სიაში, მაგრამ მე რა თქმა უნდა მეც ვიცი. ხო და გასაგებია, იმან გადაიხადა და იმეტო იყო სიაში. იმან ორჯერ გადაიხადა, ერთხელ ვერ შეიყვანეთ, მეორედ რომ არ შეხვედით, იმან გითხრათ რომ ზმაო, თქვენ თუ არ შედიხათო, ეხლა მე ფულიმა გადახდილი და შევალო. აი ეს ვიცი მე. ფენი ხანდაჭერული კიდე. ერთი წამი. კიდევ ერთხელ გიმეორე, მე გიმეორებთ კიდევ ერთხელ. მას რო არ ეთქვა, რომ თქვენ თუ არ შედიხართ, მაშინ მე შევალო. ეგ არა, ერთ და იგივე სიტყვას რო იმეორებთ, რომ მან თქვა, რომ თქვენ თუ არ შედიხართ, მე შევალო. რა? სხვა ეგ სიტყვები რო არ ეთქვა, ჩვენ თუ არ შევიდოდით, სხვანაირად მოხდებოდა რამე? ისედაც შედიოდა, ნომერი იყო, მათ ჰქონდათ ჩვენ შემდეგ ნომრები. ისედაც შედიოდნენ. რაზე მესაუბრებით, ვერ გავიგე. იმათ ვიფიქრეს, რომ რატო ვიხდით ამდენ ფულსო და შევიდნენ. არავინ არაფერს. ერთი წამით ბატონო ჩემო. მე ხო და არასწორად, არა ეგრე არ არის, არასწორად ისეთ. მე გეუბნებით ახლა როგორც არის. როცა ადამიანი იხდის ფულს და ეს ყველა პარტიაში ხდება, იმიტომ რომ პარტიას ჭირდება თანხები, რომ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, ღირსეული მონაწილეობა რომ მიიღოს, გახსნას ოფისებს, მას ჭირდება ფული. ბუნებრივია, რომ ჩვენ მილიარდერები და მილიონერები არა ვართ, ამიტომ ყოველთვის არსებობს რაღაც აქტივი, რომელსაც მოაქვს ეს ფული.
ასეთი აქტივი არსებობდა ბუნებრივია პატრიოტთა ალიანსში. ხალხი ხარჯავდა ფულს, ეს იმას არნიშნავს, რომ მილიონი მოიტანა. არავის არ მოაქვს მილიონები. მოიტანე რაღაც პერიოდი, აფინანსებდნენ ოფისებს, აფინანსებდნენ. ეს ამ ფულზე მიდის საუბარი, დაფინანსებაზე, რაც ადგება პარტიას იმისათვის, რომ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. ადამიანი, რომელიც დებს კონკრეტულ თანხებს, ბუნებრივია, რომ რაღაცაზე მას აქვს პრეტენზია. მან მიიღო ის ნომერი, რომელიც მას იმ მომენტში ჩვენ მივაკუთვნეთ. იმ ნომრის იქით ვერსად ვერ მიდიოდა და ვერც აკეთ. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ მან იცის, მეექვსე ნომერმა თუ ვერ გაიმარჯვა და მეექვსე ნომერი თუ ვერ შედის, ან მეშვიდე ნომერი თუ ვერ შედის, მას პრეტენზია არაფერზე არ აქვს. ეს კარგად იცის, მაგრამ თქვენ ახლა რაზე ამახვილებთ ყურადღებას, რომ ვიღაცამ ვითომ გვითხრა ჩვენ, რომ თქვენ თუ არ შედიხართ, მაშინ შევალთ ჩვენ და გიხსნით, რომ ჩვენ რო არ შევედით, ავტომატურად ისედაც ისინი შედიოდნენ. ამის თქმა რა საჭირო იყო მათი მხრიდან? ეს სათქმელი სულაც არ იყო საჭირო. იმიტომ რომ თუ ჩვენ არ შევდივართ, ბუნებრივია რომ შედის მომდევნო ნომერი. ეს ხო ისედაც გასაგებია. ამიტომ რაზე საუბრობთ ხანდახან, ჩემთვის გაუგებარია, ვიღაცამ რაღაც ამბავი მოგიტანათ, არასწორად თქვენ არასწორად გაანალიზეთ. მკითხეთ, არაფერს არ ვმალოთ, პირდაპირ გაგესაუბრებ და პირდაპირ გაგცემთ პასუხს იმ თქვენთვის საინტერესო კითხვებზე, რომელიც მართლა გაინტერესებდა. არ გირჩევნიათ პირდაპირ იმ წყაროდან გაიგოთ, ანუ პირველი წყაროდან გაიგოთ, ვიდრე ვიღაცეებისგან რაღაც არასწორი ინფორმაცია და მერე არასწორი დასკვნები გააკეთოთ. Ну, სამწუხაროდ მე მინდოდა საუბარი უფრო ოცნების დღევანდელ პოზიციაზე. ამ თემაზე მინდოდა საუბარი, რატომღაც ადამიანები რეკავენ და მეუბნებიან, რომ ძალიან კრიტიკული გავხდი. პირდაპირ გეტყვით, მეგობრებო, რომ ძალიან დავიღალე. თქვენს, მე მგონი, დაღლილები ხართ. უბრალოდ თქვენ კიდე გაქვთ იმის, ესე ვთქვათ, იმის ძალა, რომ მორიგი ტყვილი დაიჯეროთ. მე უკვე ამის ძალაც აღარა მაქვს პრინციპში, იმიტომ რომ ნუ მაშინ საერთოდ პოლიტიკა უნდა დავტოვოთ, პოლიტიკა უნდა წავიდეთ. იმიტომ რომ თუ ჩვენ ყოველთვის დაუჯერებთ ოცნებას, რომელსაც არც ერთი სიმართლე არ უთქვამს, არც ერთი სიმართლე, ჩვენც ამ ხნის მანძილზე პატრიოტთა ალიანსი არაერთხელ, აი, უხეშად რომ ვთქვათ, გადააგდო. რატო? იმიტომ რომ ოცნება მუშაობს მხოლოდ საკუთარ თავზე. არა თქვენზე, არა რომელიმე სხვა, თქვათ, პოლიტიკურ პარტიაზე, ან არა, მხოლოდ საკუთარ თავზე. იმისათვის, რომ უფრო მეტად გამდიდრდეს, იმისათვის, რომ უფრო მეტად ჩაეგდოს ხელში ძალაუფლება და თქვენ რო განახებთ ამ დაპირისპირებას თავის თავს და სხვა ვითომ ოპოზიციურ ძალებს, ლიბერალებს შორის, ეს ყველაფერი სპექტაკლია. ოცნებას ისე შეუძლია ლიბერალების დამარცხება და ძალიან ადვილად, რომ თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ. მაგრამ ეს დაძაბულობა, რომელსაც გაჩვენებთ, თქვენთვის არის ეს დაძაბულობა, რომ თქვენ იფიქროთ, რომ დღეს ქვეყანას ჩვენი და ოცნებას ჩვენი თანადგომა ჭირდება. აი ეს არის და ეს და თუ თქვენ ამას ვერ აანალიზებთ, ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ და არა მხოლოდ ერთხელ, ბევრჯერ შევხვდეთ ტელეეთერში დებატებში, პოლემიკა გავაგრძელოთ და დისკუსია გავაგრძელოთ ამ თემაზე, ოღონც ღიად, არა უბრალოდ რაღაც უაზრო და ულოგიკო მაგალითებით, არა, ღიად ვისაუბროთ, ღიად ვიდისკუსიოთ და ჭეშმარიტებამდე მივიდეთ. ეხლა კი დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გემშვიდობებით, შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს 6:00 PM-ზე.